მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ნინია, ყველა ჩემს გამომწერს მივესალმები, ძველს, შემოსულს და ახლებს. დღეს შემოვედი ესეთი თემით, ბევრს სჭირდება, ეხლა მარტო სიყვარულზე და მამაკაცის მოზიდვა ხო არ არის ცხოვრება. არის კიდევ რაღაც მნიშვნელოვანი რაღაცები, რაც ჯანმრთელობას ეხება. როგორც ჯანმრთელობა ფინანსების გარეშე არ არსებობს, ასე ფინანსები არ არსებობს, ხო? ჯანმრთელობის გარეშე, რა თქმა უნდა. ხო. ბევრი რო არ ვისაუბრო, მოდი დავიწყებ, ჩემო კარგებო. დავიწყებ. აი, არხანგელ მიქაელიც მოწვეული მყავს, მაღალი ძალები, ნათელი და თეთრი ძალები. ო, ჩაქვრა. ბევრს გაქვთ ეს პრობლემა. მოდით მაშინ რახან ეს ესე მოხდა, მე აი ამ პატარა იმას ჩავყრი ახლა. აი ესე. აი ესე. რომ იყოს უფრო კარგი გამოჯანმრთელება. აი ასე ჩემო კარგებო. მაინც დავდე, იქნებ დაგვჭირდეს მეთქი და აა გენაცვალე დაგვჭირდა, იმიტომ რომ ჩაქვრა სანთელი. გიქრობენ სანთელს, ესე იგი გიქრობენ სანთელს, გოგოებო, ბიჭებო. ანუ მარჯვენა ხელში მიჭირავს სანთელი, მე მეკითხებიან ხოლმე და მარჯვენაში მიჭირავს, არ ჩაქვრე, არ ჩაქვრე. თქვენი სახელი თქვით და დავიწყებ. უფლის წმინდა არქიეპისკოპოსო მიქაელ, ჩვენო მფარველო და დამცველო. აპა, სერიოზული პრობლემებია, გოგოებო, ბიჭებო, სერიოზული. სერიოზული პრობლემებია, მინდა გითხრათ. მინდა გითხრათ, რახან ეს უკვე ქვრება და ქვრება. სხვისი დაავადებებისგან თავის დაცვა, თავის დაცვის ლოცვა. რა არის ეხლა ეს? ეს ნიშნავს კრადნიკები როა, ხო იცით? პერეტიაგები, სტიაგები, ანუ რო სხვა რო გადმოისვრის თქვენზე, გინდ ვოლტს რო გააკეთებს, აი ნამდვილად, აი ჩხუბობს სანთელი უკვე. ვოლტს რო აკეთებენ კუკლა ვუდას, ისე სანთელზე, ტანსაც ნაჭრიდანაც რო კერავენ ხოლმე, მიხვდით ხო? აი ზუსტად ეგ არის, აი ეგ უნდა მოგაცილოთ ეხლა, მიხვდით ხო? იმიტომ რომ ძალიან გახშირდა ეს და როდემდე უნდა აკეთონ ესე ხო, როგორ შეიძლება, მიხვდით ხო? ნახეთ სანთელმაც როგორ დაიწყო ჩხუბი. დავიწყეთ. უფლის წმინდა არქიეპისკოპოსო მიქაელ, ჩვენო მფარველო და დამცველო, იყავი ყველა მტრისაგან ჩემი, თქვენი სახელი, ან ვიზეც აკეთებთ. ჩემი განმათავისუფლებელი. გადაეფარე ჩემს სულს, ჩემს სხეულს, ჩემს სისხლს და დამიცავი ავისაგან. ავისაგან ერთი წუთი, შებყრობისაგან, ანუ რო არ შეგიპყრონ, მიხვდი, სხვა მან ცუდმა ძალებმა, სხვისმა დაავადებებმა რო არ შეგიპყროთ, შებყრობისაგან, სხვების ავადმყოფობებისგან, კუბოს ფიცრისგან. მე, თქვენი სახელი, მხოლოდ ვიღებ ყველაფერ ჩემსას, სხვისას არაფერს არ ვიღებ, რადგან სხვისი არაფერი მჭირდება. ვინაიდან უფლის ნაწილი ჩემთანაა და მფარველი ანგელოზი ზურგს მიმაგრებს. სანთელი გაგიჟდა, მეგობრებო. და მფარველი ანგელოზი ზურგს მიმაგრებს. მთავარ ანგელოზო მიქაელ,. მომარიდე მე, თქვენი სახელი ან ვიზეც აკეთებთ. ყველა ბოროტება და უსახური სიმრუდე, ღვთისმშობელი და მიქაელ მთავარანგელოზი მე მიცავენ. ხედავთ რა ხდება? მეპატრონებიან და ამიტომ ვერავინ ვერ დამჩაგრავს. ბოროტი თვალი ვერ მომეკარება და უბედურება გვერდს ამოსვლის უფლის ძალით. გვერდს ამივლის უფლის ძალით. ყველა სიკეთე ჩემში უფლისაგანაა. ამინ, ამინ, ამინ. სანთელი გაგიჟდა, ნახეთ რეებია ხალხნო, რეები ხდება. სანთელი გაგიჟდა. კარგით, კიდევ ვკითხულობ. აქ მერე გაჩვენებ. აქ ხე დაიხატა, ხე დაიხატა. ბევრს გაქვთ ჯანმრთელობაზე და არა მარტო თქვენ, ოჯახის წევრებზეც და მარჯვენა მხარეს მიეკრო, ესე იგი მომავლისკენ მიეკრო, მიხვდით ხო? მომავლისკენ მიეკრო. <clears throat> გასაგებია, ეხლა ესე დავაწვეთებ. უყურეთ სანთელს, უყურეთ და მისმინეთ. ძლიერი ლოცვაა. სხვისი დაავადებებისგან თავის დაცვის ლოცვა. თქვენზე რომ გადმოიყრიან, გადაიფერთხავენ, მოკლედ, გადმოგაფერთხავენ, მიხვდით ხო? აი ეგენია პერეკლადები რა. ყველაფერი თქვენ ხო არ იცით, იმათ რეები ჭირთ ხო? იმ უნამუსოებს. ხო, უკან მიუბრუნდებათ ეს ყველაფერი. უფლის წმინდა არქიეპისკოპოსო მიქაელ, ჩვენო მფარველო და დამცველო, იყავი ყველა მტრისაგან ჩემი, თქვენი სახელი, ან ვიზეც აკეთებთ. ჩემი განმათავისუფლებელი. გადაეფარე ჩემს სულს, თქვენი სახელი, ჩემს სხეულს, თქვენი სახელი, ჩემს სისხლს, თქვენი სახელი და დამიცავი ავისაგან, შებყრობისაგან, სხვების ავადმყოფობებისგან, კუბოსფიცრისაგან. მე, თქვენი სახელი, მხოლოდ ვიღებ, რა დღეშია სანთელი? არ მაცდის რო ვიმუშაო. მე, თქვენი სახელი, მხოლოდ ვიღებ ყველაფერ ჩემსას, სხვისას არაფერს არ ვიღებ, რადგან სხვისი არაფერი მჭირდება, ვინაიდან უფლის ნაწილი ჩემთანაა. და მფარველი ანგელოზი ზურგს მიმაკრებს. რა სიშავეებია მეგობრებო? ოი, ოი, ოი. თევზი დაიხატა, ბევრს ლაპარაკობენ, აი ავადმყოფობები, აო, აი, ხო ვთქვი, ბევრ, ოჰოჰო, ხალხნო, რეები ხდება, ხედავთ? ხედავთ, რეები ხდება? ბევრს ლაპარაკობენ, აქ სანთელი კაცი ვეძმა დაიხატა და სანთელიც არის, რომ ესე იგი სანთელზე მუშაობენ და თქვენზე ყრიან, აქ ცხვირაწეული, აწეული ახალგაზრდა გოგოც დაიხატა, მოკლედ. ოხოხო. ნახეთ სანთელი როგორ გაშავდა. როგორ გაშავდა, ერთ წუთი გადაამუშავოს. ხედავთ როგორ გაშავდა სანთელი? და როგორ კაუჭში, ნახეთ, როგორ იმაში ხართ, გველი დაგეხვიათ, ნახეთ, გველი დაგეხვიათ. უყურეთ, რა დღეში ხართ გოგოებო, ბიჭებო? რა დღეში ხართ? გავაგრძელებ. და მთავარანგელოზი ზურგს მიმაგრებს. მთავარანგელოზო მიქაელ, <clears throat> მომარიდე მე, თქვენი სახელი. <clears throat> ბევრი წყევლებია, ბევრი. ყველა ბოროტება და უსახური სიმრუდე, ღვთისმშობელი და მიქაელ მთავარანგელოზი მე მიცავენ, მეპატრონებიან და ამიტომ ვერავინ დამჩაგრავს, ბოროტი თვალი ვერ მომეკარება და უბედურება გვერდს ამივლის უფლის ძალით. ყველა სიკეთე ჩემში უფლისაგანაა. ამინ, ამინ, ამინ. მოკლედ, რები ხდება მეგობრებო? კითხულობ კიდე. უფლის წმინდა არქიეპისკოპოსო მიქაელ, ჩვენო მფარველო და დამცველო, იყავი ყველა მტრისაგან, ჩემი სახელი თქვენი განმათავისუფლებელი. გადაეფარე ჩემს სულს თქვენი სახელი. ხედავთ, როგორი კაუჭი გაქვთ გამოდებული, აი მოძვრა ეხლა, როგორი კაუჭი. და აი აქ უკვე ბევრს ნახეთ, მახრჩობენ, რო არ ვილაპარაკო, ნახეთ. რეები ხდება. ოხ, ღმერთო ჩემო. კარგია, რო ჩავწერე ეს ვიდეო, თორე ბევრს გესაჭიროებოდათ. არ ჩაქვრე. საშინელი სიტუაცია გაქვთ. ამას თავიდან წავიკითხავ. უფლის წმინდა არქიეპისკოპოსო მიქაელ, ჩვენო მფარველო და დამცველო, იყავი ყველა მტრისაგან, ჩემი, თქვენი სახელი განმათავისუფლებელი, გადაეფარე ჩემს სულს თქვენი სახელი. ჩემს სხეულს თქვენი სახელი. ჩემს სისხლს სახელი და დამიცავი ავისაგან, შებყრობისაგან, სხვების ავადმყოფობებისაგან, კუბოს ფიცრისაგან. მე მხოლოდ ვიღებ ყველაფერ ჩემსას, თქვენი სახელი. სხვისას არაფერს არ ვიღებ, რადგან სხვისი არაფერი მჭირდება. ვინაიდან უფლის ნაწილი ჩემთანაა და მფარველი ანგელოზი ზურგს მიმაგრებს. მთავარ ანგელოზო მიქაელ, მომარიდე მე, სახელი. ყველა ბოროტება და უსახური სიმრუდე, ღვთისმშობელი და მიქაელ მთავარანგელოზი მე, თქვენი სახელი. მიცავენ, მეპატრონებიან და და ამიტომ ვერავინ დამჩაგრავს, ბოროტი თვალი ვერ მომეკარება და უბედურება გვერდს ამივლის. უფლის ძალით ყველა სიკეთე ჩემში უფლისაგანაა. ამინ, ამინ, ამინ. ხალხნო, რეები ხდება აქ, ნუ აი არ ვიცი. აი ეხლა მოუნდა გაგიჟება პროსპექტზე. აი ეხლა მოუნდა გაგიჟება ყველაფერს. უყურეთ, გადაამუშავა და მერე გაჩვენებთ აქ რა სურპრიზებია, მეგობრებო. ყვავილებზე დავაწვეთებ. ხსნი აი ამ ყველაფერს პერეკლადებს რო ეძახიან სხვისი ავადმყოფობებს, რაც თქვენზე, ჩემზე დაიფერთხეს, გადმოგაფერთხეს, ხო? გადმოგვაფერთხეს, დაგვაფერთხეს, რაც კუკლავუდებზე გააკეთეს და აკეთებენ. ვანულირუებ, აი ამას, ანუ ძალას ვაკარგინებ მათ მუშაობას, ვხსნი მათ დადებულ კოდებს, მათ წაკითხულ მწარე ენით, შავი ენით, შავი წიგნიდან წაკითხულ შავ ლოცვებს, მაგიურ დარტყმებს და კიდე რომ კალდუნიოვენ იქ, ანუ მოლასგან და ასე შემდეგ გაკეთებულ პეჩატებს ვხსნი, ანუ ძალას ვუკარგავ, რომ აღარ იმოქმედოს ჩემზე და თქვენზე, თქვენი სახელი. ყველა წყევლა, მოწყევლა, აი ეს რა სახის დაავადებებიც არ არის გადმოსროლილი ჩემზე, ჩემს სხეულზე, თქვენ სხეულზე, ჩემს სისხლზე, თქვენ სისხლზე, ჩემს სულზე და თქვენ სულზე, გოგოებო, ბიჭებო, მხოლოდ ჩემ გამომწერებს, აი ესე ამას ყველაფერს აბსოლუტურად ვხსნი, ძალას კარგავს იმათი ნამუშევარი, ეხა უკან მიუბრუნდებათ ეს ყველაფერი და უფალმა იცის, ვის რამდენი რა უნდა მიუბრუნოს, მიხვდით ხო? უფალმა იცის თვითონ ვის რამდენი რა უნდა მიუბრუნოს. სამყარო განაგებს, აქ მე არ განვაგებ არაფერს, აქ სამყარო განაგებს, მეგობრებო, მინდა გითხრათ. ხო, ნუ, როგორი ეხა რო გჭირდებოდათ, ხო ნახეთ არა, რა დღეშია, ეხა ვზივარ და თავბრივ მეხვევა. ყველაფერი რაც ნასურვები იყო, რაც უნდა მეთქვა, ზუსტად იმაზე აპირებ და ჩაქრობას უნდა მეთქვა და ვამბობ, რაც ესე იგი მინდა რომ აი ეს მოგაშოროთ ჩემს თავსაც და თქვენც მეგობრებო, გოგოებო, ბიჭებო, ჩემო გამომწერებო, რომ უეცარი სიკვდილისაგან რომ იყოთ დაცულები მეც და თქვენც, რომ აქ საფლავებზე, რომ აქ უკვე ნეკრომანებზე მუშაობენ, ანუ საფლავებზე და მიცვალებულებზე, მკვდრებზეა აქ ნამუშევარი, აქ ისეთი რაღაცები ამოვიდა, ეხა ავწევ მე ამ მას ცვილს რო გაცივდება ცოტაც ეხა რო დავამთავრებ და აი ნახეთ როგორი ისინია, აი აქაც უყურეთ როგორი საფლავებია რა, საფლავებზე პლიტკებს რა ქვია, აი ეს ფოტოებს რომ აკეთებენ, ხო? იმ ქვაზე, მარმარილოს ქვა არის თუ რაც არის, აი ეს ამოვიდა, აი ზუსტად ხო? აქ ზოგს ხედავ მე, რომ კლინიკური სიკვდილიც ქონდა და ეს არ იყო შემთხვევითი. ნუ ეხლა ისეთაც ხდება ხოლმე, მაგრამ მე ვიძახი აქ ზუსტად, აი სანთელი მიმტკიცებს, უყურეთ, უსმინეთ სანთელს. აქ იყო კლინიკური სიკვდილი, რომ ვეღარ გაიღვიძოთ, აღარ გაიღვიძოთ, მაგრამ გამოძვერით, მიხვდით, ხო? სხვათა შორის მეც ვარ ორჯერ მაქვს კლინიკური სიკვდილი გადატანილი. რა თქმა უნდა, ხელოვნურად, იმიტომ რომ მარტო თქვენ არ გებრძვიან, ჩემო კარგებო. ნინიას ებრძვიან, აბა თუ ებრძვიან. მაგრამ მტერი ვერას დამაკლებს ვერც მე და ვერც თქვენ, ვინც ჩემს არხზეა და ჩემი გამომწერია და ზუსტად ისე უყურებს ჩემს რიტუალებს, როგორც მე გარიგებთ, არაფერი არ მოგივათ. თუ სხვა რიტუალებსაც შეურევთ და ერთხელაც რომ უყუროთ სხვის რიტუალებს, ჩემ უკვე რო ნაყურები გაქვთ ჩემი რიტუალები, არ დააბრალოთ მერე სხვას, თქვენ დააბრალებთ თქვენ თავს, იმიტომ რომ არ შეიძლება ან ერთ ენერგიაზე უნდა იყოთ, აი აქ ვიღაცას აქვს სხვა ენერგიებზე ნამუშევარი და გაგიფუჭდათ საქმე და ნანობთ, ნახეთ და ისევ ესე იგი ჩემ არხზე დაბრუნდით, ხო? აი, კი, ზუსტად. აჰა, ხედავთ, დაიმახსოვრეთ. არა, არაფრის დიდებით. აი, აქ არის სხვა ენერგიებზე აქ ნამუშევარი და მერე გაგიფუჭდათ საქმე, უფრო ცუდად წაგივიდათ საქმე, ხო? არ შეიძლება, მე ყოველთვის ვიძახი ან მარტო ჩემი ენერგიები, ან სხვისი არ შეიძლება. აქ არიან კიდე რომ ყოჩაღობენ, რომ არ ეწყინოს არავის, მაგრამ მე მინდა რომ გასწავლოთ, რომ ესეთი შეცდომები აღარ დაუშვათ, ისევ თქვენთვის რომ გამოასწოროთ, ხო, თქვენი ჯანმრთელობა, ცხოვრება, ხო? და წინ წახვიდეთ. აქ არის კიდე რომ ესე იგი სამაუჩკებს ვეძახი რა, თვითონ რო რაღაცა ვითომ რო ესმით, არა ხალხნო, არ გირჩევთ, აი მაგ ვითომ რაღაცას ჯობია ჩართო, აჰა, გამზადებული დაგიღეჭე, დაგიდე და უყურე, ხო? უბრალოდ გამოისყიდე, ენერგეტიკების გაცვლა გააკეთე. მეტს რას გთხოვს, ხო? ჩართე, უყურე და ღმერთმა მშვიდობაში მოგხმაროს, ხო? აქ კიდე მინდა ერთი რაღაცა გითხრათ მეგობრებო, მე რო გწერთ, რომ WhatsApp-ზე მომწერეთ, მე ხო არა გწერთ რომ დამირეკე. დალოცვილო, ქართული კითხვა ხო იცი, მომწერე, ესე იგი უნდა მომწერო, დატოვე ინფორმაცია. ნუ მირეკავთ, ძალიან გთხოვთ, კურიერი მეგონა და გავეცი ხმა, როცა მე რიტუალი შევაჩერე და ზარზე ვიყავი, ჩართული ვიყავი პირდაპირ ეთერში. არ შეიძლება ესეთი რაღაცეები. მთვარეზე მეკითხებოდა ერთი გოგონა. ჩემო კარგო, ჩართე ინტერნეტი და ნახავ რომელი მთვარეა. მე რა ვიცი, ან რატომ მიგდებ ლინკს? მე თქვენს მაგივრადაც ხო ვერ უყურებ, არა? არ შეიძლება ესეთი რაღაცები, ცოტა დაფიქრდით. ღმერთმა მიმრავლოს თქვენი თავი და მე ერთი გყავართ და მოერგეთ ჩემს იმაზე, ხო? ეხლა მე აქ განახებთ, მეკითხებიან ხოლმე რამდენია გამოსასყიდი, რამდენია. უყურეთ ბოლომდე ვიდეოს, მაქსიმუმ ორ-სამ ვიდეოზე შეიძლება გადამვარდა თავიდან, მაგრამ არა, ორ ვიდეოზე, ერთზე თქვენ თვითონ გეუნებით, რომ ვიდეოს წარწერის სათაურის ქვემოთ რო ჩამოშალო, ან პირველ კომენტარში მიწერია მაგ რიტუალებზე, ადრინდელ დადებულზე და არ კითხულობთ და ეხლა რა ვქნა მე, ხო? მომწერეთ WhatsApp-ზე, გეტყვით რამდენია გამოსასყიდი, სადაც ეგრეა. ან მოусმინეთ ბოლოში, ბოლომდე და გაიგებთ ბოლოში, რომ ვამბობ, ჩემო კარგებო, ხო? გამოიწერეთ ჩემი არხი, უკვე მოიწონეთ, იმიტომ რომ ეგ იქნება თქვენი დაცვა, უკვე მოიწონეთ ვიდეო, მე არ ხუმრობ, რომ იმიტომ რომ აქ პირდაპირ მთავარ ანგელოზზე მაქვს მე მუშაობ და აი აქ არის ჩვენი მთავარ ანგელოზი, მიქაელი და მეხმარება მისი ძალები და ჩემი ძალები თქვენ. ხო. ნუ რა თქმა უნდა, აქ იქნება 9 ლარი გამოსასყიდი. აი ეხლა ავიღებ, ჯერ ამას გაჩვენებთ. აი ეს არის, რომ მუშაობენ, უყურეთ, აი ეს არის ვაშლი. აი უყურეთ, ეს არის ვაშლი. აი ნახეთ, ვაშლი. და ვაშლზე არის ნაყოფზე, ესე იგი ავადმყოფობები გადმოგდებული, მიხვდით? ვაშლზე ხო იცით, ათასნაირი ის კეთდება ავადმყოფობები. ნუ ხე არის აქ, არის ათასნაირი აგერ მამაკაცურ პოტენციაზე, არის აი აქ მთვარეებზე ზუსტად გაყოფილი შუაში მთვარეებზეა ნამუშევარი, აქ მამაკაცის პოტენციაზე, აი ეს საფლავიც არის, რიჟრაჟზეცაა ნამუშევარი, მოკლედ აი აქ დიდი დემონია, აი აქ, აი ეს დიდი დემონია. აი აქაც უყურეთ ფრთიანი, ეს სუფრთებია, ეს თეთრი როა არ ნიშნავს კარგს, ყვითელი სანთლით რეები ამოვიდა უყურეთ და მთლიანად არის ათასნაირი, აი ყვავილი, ანუ ბუკეტი გაქვთ რა, ბუკეტი უყურეთ, ღერძი, აქაც აი საფლავზე ჩაგიქრეს, უყურეთ და ნახეთ, აკეთებენ ზოგს კუკლებზე აკეთებენ, ზოგს სიყვარულზე აკეთებენ და ბუკეტი გაქვთ რა, აი ეს გადმოსროლილი უკაცრავად, აი ეს ავადმყოფობები, მიხვდით? ავადმყოფობები გაქვთ აწებებულები ყველას, აბსოლუტურად აწებებულები გაქვთ რა. აი აქ, აი აქაც როგორი ისინია ქვები. ესენი სულ ისინია თქვენი ფარული და ან უკვე გააქტიურებული, ნელ-ნელა გააქტიურდება, ნელ-ნელა უკვე მიხვდით ხო რას გეუბნებით და ნახეთ ეს ვაშლიც როგორ ყოჩაღად არის, აი ვაშლი, ეს არის ვაშლი. მოკლედ ჩემო კარგებო, ყველას შეძლების დაგვარად ვკითხულობ თქვენს კომენტარებს, შეძლების დაგვარად გპასუხობთ, ვისაც ვერ გპასუხობთ ხოლმე, ნუ ღარეკავთ, ადამიანო, დამაცადე და მოგწერ, გაგცემ პასუხს, ხო, უპასუხოთ. ეხლა რომ მეუბნები რომელი მთვარეა და კიდე მირეკავ და ხელს მიშლი და ხალხსაც ხელს უშლი, რა თქმა უნდა აღარ გაგცემ ადამიანო პასუხს, ხო? და მერე ნუ გეწყინება, ეს არის ცოტა, მე არ მისმის ეს ამას რა ქვია რა, უბრალოდ რა. ხო უნდა დაფიქრდეთ, მე მოგიძებნო ინტერნეტში როგორი მთვარეა, რეებს ლაპარაკობ. არ მოგიძებნი, რა ვალდებული ვარ რომ მოგიძებნო. აგერ დაგიღეჭე დაგიდე ადამიანო და მოიხმარე ღმერთმა მშვიდობაში და ჯანმრთელობაში მოგახმაროთ. მე ვიცი, ვგრძნობ, ვინ როგორ ლაპარაკობს ჩემზე, ვინ როგორ ესე, ნინია არ გეგონოთ, რეთგენზე ვატარებ ყველას. მე SMS-იდანაც კი და სანამ დარეკავ და სანამ ისა, უკვე ვიცი რა სიტუაციაა და გაჩერდით, არ გირჩევთ, ჭკვიანად იყავით. იცის გამგები გაიგებს. ხო, მოკლედ მეგობრებო, ამას უყურეთ 6 დღე უყურეთ. 6 დღე. არ აქვს მთვარეს მნიშვნელობა, მთავარია მე ჩავწერე ხა დღეს, იმიტომ რაც საჭიროა. უყურეთ 6 დღე. ანუ ყოველ დღე 1 2 3 4 5 6. ხო, აი ესე უყურეთ და არის კიდე ამ ახალი და ძველს მეკითხებიან, ძველი და ახალი არ არსებობს მაგიაში. ამოსქროლეთ ჩემი ვიდეოები, რასაც მწერთ, ჩემო გოგოებო და ბიჭებო, უფრო ახლებო, მოძებნეთ, მოირგეთ თქვენს თავზე, აიღეთ ერთი ბლოკნოტი ან დიდი რვეული გქონდეთ და კალამი იქონიეთ, ჩამოწერეთ, რომ რა, მე ხო არ ვიცი თქვენ რა სიტუაცია გვაქვს ეხლა ცხოვრებაში, ხო? თუ დიაგნოსტიკა არ გაგიკეთეთ. ჩამოწერეთ, მოირგეთ თქვენს თავზე. იმ ვიდეოს ის ამოუვარდება, შედით ჩემს არხზე და მთავარზე შედით და ან ვიდეოებზე და ამოსქროლეთ ქვევიდან. აი იდეალური ზუსტად ის რიტუალები მაქვს, რაც თქვენ გჭირდებათ. 5 წლის მერე და 10 წლის მერეც რო ჩართოთ, იგივე დადებული უფრო კარგად იმოქმედებს, მიხვდით, ხო? ანუ არ შეგეშალოთ ეს დეзинფორმაცია გაქვთ ვიღაცისგან და აქ არის ვიღაცას აქვს ნაყურები, სხვა არხებზე ნუ უყურებთ. მაშინ დახურეთ ჩემი არხი და გაეწერეთ ჩემი არხიდან, თორე აი რეები მოგიბრუნდათ უკან, ხო ხედავთ, ისევ თქვენ მოიზიდეთ. მე გეუნებით თქვენთვის გეუბნებით. და ამის მერე მეექვსე დღეს რო უყურებთ, რო დამთავრდება რიტუალი, ჩართეთ, არის ბევრი დაცვა სახლზეც, ინდივიდუალური, ისეც, ასეც მოძებნეთ და დაიდეთ. მადლობთ ყურადღებისთვის და კარგად ბრძანდებოდეთ.